Октобридан თბილისში თანამედროვე თეატრალური ხელოვნების განვითარების ცენტრი იხსნება, რომელსაც რეჟისორი თემურ ჩხეიძე ხელმძღვანელებს. განცხადება თავად რეჟისორმა კულტურის მინისტრთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე გააკეთა. ორი სასწავლო წლის განმავლობაში სამეფო უბნის თეატრის ბაზაზე რეჟისორები, დრამატურგები და თეატრმცოდნეები პროფესიულ უნარჩვევების გამომუშავებას უზრუნველყოფენ. სასწავლო პროცესი უშუალოდ თემურ ჩხეიძის ხელმძღვანელობით წარიმართება. სახელოსნოში სწავლის მსურველები კი კონკურსის წესით შეირჩევიან. თანამედროვე თეატრალური ხელოვნების განვითარების ცენტრი კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით იმუშავებს. ამ ცენტრის მნიშვნელობა სწორედ იმაშია, რომ რაც კი გამოსადეგი და რაც კი აუცილებელია ტექნოლოგიაში შევინარჩუნოთ თეატრის განვითარებისთვის და ვეძებოთ გარკვეული ახალი გზები. მე თვითონ დიდი სურვილი და იმედი მაქვს, რომ მე მათთან ერთად დავიწყებ რაღაცეების ძიებას, მიუხედავად ჩემი ასაკისა. მე სრულებით არ ვაპირებ მენტორის ტონით მათ სწავლებას. მიმაჩნია, რომ ძალიან გაუმართლებთ იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენს მომავალ რეჟისორებს, დრამატურგებს, თეატრმცოდნეებს, რომლებიც ორი წლის განმავლობაში ბატონი თემურის ცენტრში ისწავლიან.